Kam ճոպան Քրիստոսյանը ցածրադրում գեոգրաֆիա տամ ամջալա պլակետի սամանցի պրոգրամաս ինֆորմատիկա օրգանիզացիայի ցածրադրում դա ինտերեսելու է մոնացա անալիզի վիզուալիզացիա და ստացած դիարը ցուցանց բան ծիրը սաբանիզո գաուստը պստա ցիտած որտեղ շփոթրա իքնება պրակտիկու նաձը դապուծելու და მოგცემ თუ უბრალოდ საბაზის შეხედულებას ისი გაკეთება შეიძლება არში პაკეტ GDPR-ის გამოყენებით. ან თქვენ გამგეგზავნოთ პრეზენტაციის ლინკი, მაგრამ ანუ ამ შესაძლებლის გადავახვევ და პრაქტიკულ ნაწილიდან დავიწყებ, იმიტომ რომ ფორმატის გამო უფრო პრაქტიკული ეფექტი. Моклет დღეს ვისაუბრებთ GDPR პაკეტზე, რომელიც შემქმნელიც არის Hetley Wickham-ი და თუ გსურთ რომ უფრო მეტი ან ცოტა გაიხმაროთ ამ პაკეტის შესახებ და მეტი გაიგოთ, თვითონ რომ წაიკითხოთ მისი ციგნი, ეს არის Elegant Graphs for Data Analysis, თუ განდონობთ შეიძლება გაგიზიაროთ კიდეც PDF ვერსია. მოკლედ GDPR-ი არის პაკეტი და გამოიყენება სტატისტიკური მონაცემთა გრაფიკების შესაქმნელად და ნამდვილად კარგი წყარო არის იმისთვის, რომ სტატისტიკას მოახდინოთ სტატისტიკური ანალიზის ვიზუალიზაცია. ანუ თვითონ არშივე შეგვიძლია გავაკეთოთ დახვეწილი ვიზუალები, ეს ჩარტები თუ ლუკა და ასე შემდეგ, ასევე შეგვიძლია დავაექსპორტოთ და შემდგომ უკვე სხვა წყაროებს დავაკავოთ, მაგრამ თვითონ არშიც დიდი რესურსი არის იმისთვის, რომ დახვეწილი ვიზუალიზაცია მოვიყოთ საბოლოოდ. მოკლედ დავიწყოთ, გავზიარებ ახლა ჩემს ეკრანს და დავიწყოთ, ან მინდა რომ თქვენს ჩემთან ერთად დაიწყოთ, ანუ გააკეთოთ რასაც გავწყვეტოთ, თქვენს რომ იმუშაოთ, რომ უფრო მოკლედ გავხსნათ. ვიმუშავებთ ამ პროექტში, გავხსნით ახალ პროექტს. საერთოდ პროექტის გაკეთება კარგი არის იმისთვის, რომ ხედავთ ხო ჩემს ეკრანს? ვერა ვერ ხედავ. ვერა. კი, ახლა ჩანს. მოკლედ აქედან შეგვიძლია გავხსნათ ახალი პროექტი და რატომ არის პროექტის გახსნა კარგი, იმიტომ რომ ერთ ფოლდერში იქნება თავმოყრილი ყველა ინფორმაცია, შეგვიძლია შეინახოთ თქვენი ანუ მონაცემთა ნაკრებები შემოიტანოთ ამ ფოლდერში, ყველაფერი ქვედეთ ერთ ფოლდერში და აღარ გაგჭირდებათ ინფორმაციის ანუ მაგალითად რა ფაილის არში შემოწერის, რომ არ გაგჭირდებათ ყოველთვის რაღაც მისამართის განსაზღვრა, უბრალოდ მივცეთ ფაილის სახელს და მარტივად შემოიტანოთ. ასევე როდესაც დაასრულეთ ან ექსპორტს გაუკეთებთ რაიმე output-ის გატანა მოგინდებათ, ავტომატურად შეინახოს იმ ფოლდერში, სადაც ეს პროექტი არის განთავსებული. გავხსნათ მოკლედ ახალი პროექტი. და შევინახოთ, როგორც შევინახოთ. Так, ახალი პირველ რიგში, ანუ მე მგონი უკვე დაინსტალირეთ GDPR პაკეტი, ამიტომ უბრალოდ პირდაპირ ლაიბრერი ფუნქციით შემოვიტანოთ, გამოვიძახოთ GDPR პაკეტი.
how anu packet is coming up about library config such as only a half script is passed automatically anu thanks on the computer folder folder and from what have then already talking the computer packet ახლა ჩვენ ვიმუშავებთ მონაცემთან ნაკრებზე, რომელიც განთავსებული არის ggplot პაკეტ, ანუ თქვენ ggplot პაკეტს მოყვება თავისი მონაცემთან ნაკრებები, რომელზეც შეგვიძლია ვიმუშაოთ და რაღაც ინიციატივას ესე ვთქვა. შევხვდეთ ახალი ვექტორი პირდაპირ და მოყვეთ გამო ggplot პაკეტი. გამოიძახეთ ggplot ფუნქცია და ჩავწეროთ ანუ თქვენ შევიმუშავოთ diamond-ის მონაცემთან ნაკრებზე. და აქ გააჩინა მოკლედ ეს ახალი ვექტორი, მაგრამ ანუ ეს არის უბრალოდ აქ არის მეტა მონაცემები და არ არის თვითონ data frame-ი, ანუ თვითონ მონაცემები სახით არ გვაქვს მონაცემები. მაგისტრის ესე data frame ფუნქცია არსებობს. გამოვიძახოთ ამ data frame ფუნქციას და ჩავწერთ diamonds. ჩავწერთ და დაგვიმოქმედ მონაცემები, რომელიც შევიწყებთ ცხადი სახით და დავატყობოთ. მოკლედ კარგი წყარო არის იმისთვის, რომ თავიდან რაღაც მონაცემებზე დაყრდნობით ივარჯიშოთ არში და გამოიყენოთ და ხო რაღაც ფუნქციებზე გააკეთოთ ამ მონაცემებზე დაყრდნობით. მოკლედ ეს მონაცემები სხვადასხვა ცვლადებს მოიცავს, დაწყებული მაგალითად ინფორმაცია კარატის შესახებ, რამდენად ხარისხის შესახებ, ასევე რამდენად სუფთა არის და სხვა სხვა მოკლედ ინფორმაციას შეიძლება. მას შემდეგ რაც კარგად გავეცნობთ ინფორმაციას, შეგვიძლია უკვე მოახდინოთ ისი ვიზუალიზაცია. აქ გამდინარე იქიდან რომ 54.3-მდე ჩანაწერს მოიცავს ეს მონაცემთა ნაკრები, შეგვიძლია უფრო ანუ გამოვყოთ რაღაც რაოდენობა მონაცემებიდან და უფრო მცირე მონაცემთა ნაკრებზე ვიმუშაოთ. ამისთვის ახალ ვექტორს შევქმნით და ესეც ამოვკლებთ. ანუ თვითონ გამოვიძახებთ ამ diamond-ის მონაცემთა ნაკრებს. შემდეგ ამ ფაქტორს უნდა ჩავწეროთ რაში არჩიოს გარკვეული მონაცემები. ჩავუწერთ n რა ახაც რომელი მონაცემთა ნაკრებიდან წამოიღოს და 100 მსგავს რომ პირველი 100 ჩანაწერი წამოიღოს. და ეს წამოიღოს შემთხვევით პირველ 100. მოკლედ ggplot-ი შედგება ორი ძირითადი ნაწილისგან. ერთი არის ეს ან სადაც მონაცემს მონაცემთა ნაკრებს ვუწყებთ და მეორე არის ანუ x და y ღერძები, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ggplot-ისთვის, იმიტომ რომ ამ x და y ღერძებზე განსაზღვრავს რომელი მონაცემები უნდა დავიტანოთ. გამოვიძახოთ ggplot-ი და მოკლედ data ფუნქციით უნდა განსაზღვროთ რომელი მონაცემთა ნაკრები გამოიყენოს. ამ შემთხვევაში ჩვენ მონაცემთა ნაკრები არის d, რომელიც შევქმნით და რომელიც ამ მონაცემებს წარმოადგენს. შემდგომ უკვე aesthetic ფუნქციით აგრეთვე შეგვიძლია
IST Technologies, მაგრამ შეიძლება მეცნიერების გარშემო მოყვეთ IST Technologies და განსაცდოთ X-ი და Y-ი. პირველ რიგში მოდი დავინახოთ კავშირი კარატსა და ფასს შორის. ამიტომ X ღერძზე განვითაროთ მონაცემები კარატის ინფორმაცია კარატის შესახებ და Y ღერძზე ინფორმაცია ფასების შესახებ. ანუ უკვე უნდა დავამატოთ გეომი. ან გეომი ეს არის ობიექტი, რომელიც შეიძლება იყოს ანუ წერტილოვანი, იყოს ანუ სხვადასხვა გეომები არსებობს და შეგვიძლია აი ამ შეიძლება ნახოთ ინფორმაცია ამ გეომების შესახებ და ზოგადად კარგი, ასე ვთქვათ, კარგობას აღვთავაზებს, რომ თავად ამისაც ვიღეთ რაღაც მონაცემის ვიზუალიზაცია მოახდინოთ, რაღაც შეხედოთ და წარმოიდგინოთ დაახლოებით თქვენი მონაცემი, რომელი გრაფიკულ სახით უფრო კარგად გამოიხატება. და ეს არის გეომები, მოკლედ შეგვიძლია გეომების სახით მონაცემები წარმოვაჩინოთ სხვადასხვა ფორმით. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენებთ geom points. და ახლა ფანს თუ აკეთებ პარალელურად ან რაიმე კითხვები თუ გექნება, შეგიძლიათ ჩამოიწეროთ და კითხვა პასუხის რეჟიმში მოიწეროთ. აი მივიღეთ ჩვენი პოტი მოკლედ. მოკლედ ამ X და Y ფორმებზე განთავსებული ინფორმაცია კარატის და ინფორმაცია ფასის შესახებ და შეგვიძლია დავნახოთ მათ შორის კავშირი. რაც ნუ ჩანს რომ დიდი ნაწილი თავმოყრილია ამ ნაწილში, მონაცემის უმეტესობა ამ ნაწილში არის თავმოყრილი. ასევე მოკლედ ეს მონაცემები ინფორმაცია ანუ data და ეს ტიპი შეგვიძლია განსაზღვროთ geom point-ის ფუნქციაში, მაგრამ ანუ ეს არის გლობალური ნიშნავს იმას, რომ როდესაც ggplot ნაწილში ვიწყებთ მონაცემებს და x და y ღერძებს, გულისხმობს რომ თუ შემდგომ მოგვინდება კიდევ სხვა გეომის დამატება, გამოიყენებს იგივე მონაცემებს და გამოიყენებს იგივე სხვაებს X და Y ღერძებს და დასატანად. მაშინ როდესაც შეგვიძლია რომ აქ არ მივუთითოთ გამოიწოდოთ ლიკ აბადიში, მგონი სკრინი აღარ აქვს დაშეარებული, იმიტომ რომ ჩემთან შენი ვიდეო ჩანს. ეკრანი აღარ ჩანს. გამოჩნდა ახლა. მოკლედ, ეს ნაწილია, როდესაც მონაცემებს მივუწყებთ ამ ნაწილში, ეს არის ანუ გლობალურად მივუწყებთ მონაცემებს ამ ნიშნავს, რომ როდესაც მივუწყებთ ანუ როდესაც მოგვიდება ახალი გეომის დამატება, მაგალითად geomline ანუ geom smoothie, მონაცემებს მონაცემებს
ამოიღებს იმ მონაცემთა ნაკრებიდან, რომელიც მიუთითებს ggplot ფუნქციაში. მაშინ როდესაც შეგვიძლია ggplot ფუნქცია უბრალოდ გამოვიძახოთ, გავამატოთ ჯამ ფუნქცია. და უკვე აქ განსაზღვროთ, რომელი მონაცემთა ნაკრებიდან წარმოიქმნება ეს მონაცემები და კონკრეტულად რომელი მონაცემები დაიტანოს. გამოვიძახოთ. და შეგვიძლია დავუმატოთ ახალი ზონი. ამ შემთხვევაში ანუ ჩვენ ვფლობდეთ მონაცემთა ნაკრები box და სხვა შემთხვევაში შეიძლება რომ მონაცემთა ნაკრები იყოს სხვა განსხვავებული. ანუ ამიტომ აქვს მნიშვნელობა სად ჩაუწერთ ამ სად განსაზღვროთ ამ მონაცემებს, ანუ ამ global ნაწილში ჩაუწერთ თუ თალკე უკვე გეომის ნაწილში მიწერთ. ეხლა ეს სიმბოლოები, მოკლედ, რომ მიცოდეთ, როგორ მიშოვს ეს ნაწილი. შემდგომ უკვე შევიწერა, უკვე ვიმუშავოთ ისეთ ელემენტებზე, როგორიც არის მაგათ ფერის დამატება, ფორმის შეცვლა და ასე შემდგომ. რაც კარგია ეს იმისთვის, რომ წარმოვაჩინოთ როგორც დამატებითი ინფორმაცია. ზუსტად ამ დამატებითი ინფორმაციის წარმოსაჩინად კარგი საშუალება არის ამ ფინალის ფორმის და სხვა ელემენტების გამოყენება. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ან დეიტას გარეშე შეგვიძლია იმისთვის მონაცემთა ნაკრები და მისება. და მივიწყოთ კარატე. დავუმატოთ ჩვენ ფუნქცი. და ახლა განსაზღვროთ შეგვიძლია ხო ფერის დავიტანოთ სხვა ინფორმაცია. ან როგორც ხედავთ, ან ეს ფერები შემოვიტანეთ იმის დამატებით ინფორმაციის დასანახად თუ ან იმისთვის რომ დავინახოთ კარგად კატეგორიებს შორის, ან კატეგორიები დავინახოთ კარგად, რომელი კატეგორიის მონაცემები არის განთავსებული ამ X და Y ფერებზე. და თითოეული ფერი განსაზღვრავს თითოეულ კატეგორიას. ეს შეგვიძლია დავაკეთოთ იმას და ფორმის წყულების ისწავლით მაგალითად ჩაუწერეთ შეიძლება და განსაზღვროთ რომელი სვადი გვიჩვენოს სხვადასხვა ფორმებს.
მაგრამ მე მგონი ჯობია რომ ეს უფრო მცირე მონაცემთან ნაკრებზე დაკეთდეს და გამოვიყენოთ აი ეს მეორე მონაცემთან ნაკრები დისმოლი ბლოკს. იმიტომ რომ აქ ცოტა შეგვიძლია დაჭერო. ნაცვლად ფერისა კატეგორიები გამოცანული აქვს სხვადასხვა ფორმით. რაც უფრო ანუ გარდა ამ უფერ კავშირის დანახვისა კარგსა და ფასშორის დამატებით ბაზის ინფორმაციას რომელი ალმასი რა კატეგორიის არის. ასევე შეგვიძლია განსაზღვროთ ზომა. გამოვიყენოთ ეს small ნაკრები. ზომისთვის ჭირდება უფრო ისეთი ნაკრები, მაგათაც depth. ან გვქონებს ინფორმაციას რომელი ჩანაწერი რა ზომის არის. ასევე შეგვიძლია თვითონაც დავარებული როცა ზომა და ყველა ან მაგათაც თუ გვექნება კატეგორიული ინფორმაცია, ეს კატეგორიები დავყოთ სხვადასხვა სხვადასხვა კატეგორიის კონკრეტული ზომა მივანიჭოთ თვითონ. ცოტა გაუგებრეთ ფორმს, ან ყველაფერი გასაგები არის, რაიმე კითხვები თუ არ გაქვთ. ოკეი, მოკლედ ერთ-ერთი კარგი მექანიზმი მონაცემების ან ურთიერთკავშირის დასანახად არის აგრეთვე გამძლეობა. აქ მაგალითად შეიძლება დასანახი იყოს ურთიერთკავშირის დანახვა ცოტა რთული იყოს, იმიტომ რომ ბევრი მონაცემი არის წარმოდგენილი და ურთიერთკავშირის დანახვა. ამიტომ შეგვიძლია გამოვიყენოთ გამძლეობის ან მივცეთ მონაცემის გამძლეობა, რომ დავინახოთ სად არის ყველაზე დიდი რაოდენობით წარმოქმნილი. ამისთვის გამოიყენება ალფა ფუნქცია. და ჯერ მივცეთ დაბალი გამძლეობა. ასე შეგვიძლია ეს საკითხი გამძლეობა. ნერ მოკოს პრაქტიკა მონაცემთა ნაკრებია ფენოლოგიის. აა აქ ხედავთ რომ ოკეი შედარებით
Ну, შედარებით გაიზარდა კონტროლის დონე და შედარებით, ну, ხედავთ, რაღაც ცერკოსის, მაგრამ მაინც ამ ნაწილში იმდანად ერთმანეთსება მონიტორინგი ექსპერტია გარჩა. ამიტომ ცოტა უფრო გაზრდა უკეთეს იქნება და მოდი ნახოთ, ну. Да, укатрот, ано 0-დან 1-მდე, ანუ 1-თან მიახლოებული პირიქით აღნიშნეთ, ანუ 1-თან მიახლოებული არის უფრო დაბალი გამჭვირვალობის მქონე და 0-თან მიახლოებული არის უფრო ანუ მეტად გამჭვირვალე. А, აქ უკვე ხედავთ, რომ ანუ ეს გამჭვირვალობის ეფექტი გვეხმარება იმის განახლებაში, რომ მონაცემები დიდი ნაწილი თავმოყრილია ამ ნაწილში. სადაც ანუ კარატი არის ერთოლამდე და ფასი დაახლოებით 5000-ამდე. ამ ნაწილში არის უდიდესი ნაწილი თავმოყრილი. და მერე უკვე თუ გვენდობა უკვე შეგვიძლია კონკრეტულად ეს ნაწილი გამოვყოთ მონაცემთა ნაკრებიდან და ამ ნაწილზე გავუშვათ და გავაკეთოთ ნაწილი დაყოლება. ჯამ სმუზი არის ასეთი ალგორითმული კონტროლი, რომელიც ასევე კარგი საშუალება არის უსაფრთხოების დასანახად. Да, рахан უკვე ამ გლობალურ ნაწილში განსაზღვრული გვაქვს, მიწდებული გვაქვს სვადები, მაგრამ ამიტომ თალკი აქ სვადების მიწდება და გამეორება არ დაგვწერება. გამოიცახოთ ეს ფუნქცია და გავა გვენდომებოდა რომ აქ სხვა მონაცემები გამოიტანა, მაშინ აქ უნდა მივიცოთ x და y ხერხებზე გამოსატანი ინფორმაცია სხვა. და ვთქვით ასე უფრო ანუ ფოსეჩინის ხვის თვითონ კავშირს ანუ კარატის ზრდასთან შესაბამისად იზრდება ფასი. მოკლედ საბჭოთა კავშირის განმა ფოქს ბევრი სხვადასხვა ინფორმაცია არის სხვადასხვა კატეგორიის ერთად ჩვენება. ამიტომ ფიზიკურად პაკეტი არის ესეთი მოხერხებული, ანუ ამ პრობლემის გადაჭრის მოხერხებული გზა
ეს ხდება ფეისბუქ გრიდ ან ფეისბუქ ფრეპის გამოყენებით. ორივე სიტი არის ესეთივე, უბრალოდ სხვადასხვა რაღაც გარკვეული განსხვავებები არსებობს მათ შორის. გამოვიძახოთ ფეისბუქ. და უნდა მივითითოთ, რომელი სლაიდის მიხედვით დაიჯგუფოს მონაცემები და თვითონ ანუ ამ სლაიდში არსებულ კატეგორიებს მიხედვით, ამ თითოეულ კატეგორიას გამოვიტანს თავ-თავი და თითოეულ კატეგორიის თავ-თავი გვიჩვენებს x და y ხერხებზე განთავსებული განთავსებული სლაიდებს შორის ურთიერთობას. ამ შემთხვევაში ანუ ხო ეს ხარისხის მიხედვით გამოვყოთ მონაცემები და ასევე შეგვიძლია ორი სხვადასხვა კატეგორია გამოვიყენოთ, მაგალითად ჩვენ გვქონდა საკუთარი ინფორმაცია დინამიკაში, შეგვიძლია აქ პირველ ნაწილში მოვწეროთ year ან წელი და ამ წლის და თითოეული კატეგორიის მიხედვით ან ქართში არსებული კატეგორიების მიხედვით თავ-თავი დაგვიწეროთ მონაცემები და თავ-თავი თითოეული წლისთვის ყველა კატეგორიის სურათი თავ-თავი დაგვანახოთ. Ну, ჩვენ ამ კონკრეტულ სლაიდს და უბრალოდ ქართ კატეგორიის მიხედვით გამოვიყენოთ მონაცემები. აქ უკვე შეგვიძლია დეტალურად კატეგორიისთვის ცალკე დავნახოთ ურთიერთკავშირი და უფრო ბოშინ არსებულადაც და ვიზუალურადაც მეტად დავნახოთ რა ხდება ზოლი კატეგორიის მიხედვით. მოგესალმებით ეფექტურობისთვის. Ну, как бы так, камбол.
შემდგომი ელემენტი არის subtitle, რომელიც ეს როგორც დავაკოპიროთ, როგორც დავაკოპიროთ, იგი არის იგივე. Street text-ი განსაზღვრავთ ან ამ ფრეისით ფრეისით გამოვიყენეთ და ალბათ გამოვიტანა ყველა გრაფიკი ან ყველა გრაფიკს აქვს თავისი სახელწოდება, რომელიც კატეგორიას აღნიშნავს და შეგვიძლია ამ კატეგორიის ტექსტი შევხედოთ. რა ხდება ეს street text ფუნქცია? გამოვიყენოთ ელემენტ ტექსტი და განვიხილოთ სომა. და ან ყველა ელემენტის განსაზღვრის შემდგომ ცინით უნდა გამოვიყოთ ერთმანეთის რომ ახალი ელემენტი ფუნქცია დავამატოთ. Axis text x და axis text y ეს თან x და y ხერხებზე წარმოქმნილ ტექსტის ფორმირებაში გვხვდება. აქ ხედავთ რომ ანუ აქ არის ასევე axis title-ი, რაც სახელწოდებას სახელწოდებისთვის არის სახელწოდება ტექსტი. ტექსტი. ასევე შეგვიძლია ლეგენდის მდებარეობა განსაზღვროთ. ლეგენდის პოზიციით. ამ შემთხვევაში ფრამოთ დავგანეთ. თუ გსურთ რა მაგალითად რა როგორ შეგვიძლია განსაზღვროთ რა პარამეტრებით, მაშინ და არის შეგვიძლია ან ლეგენდა დასაჭოთ და გაიგოთ მოკლედ რა პარამეტრებისგან შედგება და რისი განსაზღვრა შეგვიძლია. ა ასევე ლეგენდის ტექსტი განსაზღვრა. სათავე როგორც ხედავთ
როგორც ხედავთ, შეგვიძლია თემურადენ და სათაური და ყოველის პარამეტრები განსაზღვრეთ. ახლა როგორ გამომიტანოთ როგორც აუთპუტი ჩვენი ნამუშევარი. ამისთვის GGC ფუნქცია არსებობს. გამომიტანოთ GGC-ს. მივუწყოთ უბრალოდ სათაურს, რა სათაურს გამოიტანოს ჩვენი ნამუშევარი. და გამოიტანს ყველაზე ბოლო პლოტს. თუ ჩვენ მაგალითად ამ პლოტს დავაკავებთ რამე სათაურს, მაგალითად ანი ამ პლოტის სათაური. შემდგომი წერტილი და უნდა მოვიცდოთ ფორმატი, რა ფორმატში გამოიტანოთ. ამ შემთხვევაში შევნახოთ PNG ფორმატში. მივიცდოთ სიგრძეს და სიგანეს და მივიცდოთ ერთეულს, რა ერთეულით გაზომოს ეს სიგრძე და სიგანე. ამ შემთხვევაში A4 ფორმატის ზომები ფიქსირებული. მაგრამ თქვენ შეგვიძლიათ გამოიტანოთ ნებისმიერი ზომა. გააჩნია ჩვენ მონაცემში და გაფიქსირეთ. და შევნახოთ. და ვინახავს შეგვიძლიათ. და ვინახავთ. ჩვენი პროექტი არის პირდაპირ შეინახო და ამ ფოლდერში. შეგვიძლია ასე და ფორმატში და ექსპორტი კონტექსტში. ეს იყო პატარა მონახაზი, როგორ შეგვიძლია მონიტორის ვიზუალიზაცია და მე მგონი როგორც დარჩენ და ფუქსს შეიძლება უფრო ანუ მაგათაც საფსტატიდან გადმოწერო მონაცემებზე დაყრდნობით და CSS ფაილის შემოტანა გაჩვენოთ როგორ უნდა ანუ ნებისმიერი ვიაწყობენ შეგვიძლია ჩამოტვირთოთ მასალა და გადააწყვეტოთ CSS ფორმატში და ინტერსექსიაში და შემოიტანოთ იმპორტის სახით, შემოიტანოთ დაამუშავოთ და გავაკეთოთ ვიზუალიზაცია. ამ ფორმატში მე მგონი გვაქვს ხო ცოტა დრო დარჩენილი. კი, ნახევარი საათი გვაქვს. კოდეს არის მონაცემები GDP-ის შესახებ, პლანში და პროდუქტის შესახებ, საფსტატიდან გამოწერილი. ამ სპეციფიკაციას დავაკოპირებ და დავაკეთებ. დაფუძნებაში. თქვენი დაწერილი სკრიპტები შეგვიძლია შევნახოთ ტექსტის ფორმატშიც, ასე რომ მე მარტივად გადახედოთ და გამოიყენოთ. ბოლ სკრიპტის გავს სკრიპტს. მოკლედ როგორ ხდება მონაცემების შემოტანა. და უნდა გამომიყენოთ
about და ჩავწერე მაქვს ყველა ის
კატეგორია, რომელიც ამ სვათში არის წარმოდგენილი. დავაკავშირებ ფაქტორს. ამ ფაქტორ ფუნქციის მნიშვნელობას უფრო შემდგომ ნაწილში ნახდებით უკეთესად. იგივე უნდა გავთვალისწინებთ. სერტული რომელიც დასახლებების პოზიციას წარმოადგენს და აქ შეგვიძლია ანუ labels ფუნქციით ამ ერთეულებს გადავარქვათ ანუ სახელები ანუ შეგვიძლია არქულად დავწერთ ან შევუცვალოთ და მოკლედ განვიხილოთ მოხდეთ მოსახლეობის ფუნქცია ეს და მნიშვნელოვანი არის ის რომ ზუსტად იგივე თანმიმდევრობით გადაარქმევს ამ სახელებს რა თანმიმდევრობითაც levels ფუნქციაში არის წარმოდგენილი ფოლი მასტანი. ან ზუსტად იგივე თანმიმდევრობა უნდა დავუცოთ. და ახლა დავაწყოთ უკვე მონაცემების პრაქტიკულად წოდზე დათანხმება. გამოვიძახოთ ციფრული პაკეტი. ან შეგვიძლია ტემპლეტს დავაწყოთ სახელწოდება. ანუ განსაზღვრეთ რომელი მონაცემი გამოიყენოს ანუ ფიქსირებული მონაცემების ნაკრები ანუ საზღვრეთ ფაილს ეგრეთ ხერძებს ჯამ პოინტს ოქცია აქ უკვე განსაზღვროთ აესთეტიკ ფუნქციით განსაზღვროთ ფორმა, ფერი და ზომა თითოეულ სვათს. თითოეულში წარმოდგენილ პარამეტრებს. ანუ და ხო, პირველი ეს. და ყოველი წლისთვის სხვადასხვა ფორმით გამოგვიტანოს მონაცემები. ეს შეგვიძლია განვიხილოთ სახეებს, ანუ ყველა სოფტნონებს ყველა სახეობის სხვადასხვა ფერი იყოს მინიჭებული. ა ზომა იყოს კონკრეტულად
მოყვეთ ნოტებიდან მომთელ ნოლოდი. ძალიან დიდი წერტილი არ იმისთვის რომ დავინახოთ თითოეულს თითოეული სახეობის მიხედვით რა მდგომარეობა იყო, შეგვიძლია თითოეული კატეგორიები გამოვიტანოთ ამ ორი ცვლადის მიხედვით. გრიდ სამშენებლოში იმიტომ რომ გვაქვს ორი სხვადასხვა კატეგორია. ერთეული და მეორე იქნება წელი. და შემდგომ უკვე მედინგის ატრიბუტების მოდი რომ არ განმეორდე ამას დავაკოპირებ ამ ნაწილს. ისა იკრებ ხანძარზე განსაკუთრებული სხვადასხვა პრობლემები აქვს ჩაუწერა და შემდგომ უკვე კომენტარების კომენტარები. აქაც გამოვიყენებთ podcast title subtitle და უბრალოდ transcription soma და ხო ხო მე თვითონ ბესიქის თალფოკა დიაგრამების პარამეტრები ლეგენდის პოზიცია ან ამ შემთხვევაში მარჯვენა ნაწილ პოზის მარჯვენა ნაწილში იქნება ლეგენდა განთავსებული. აქსის ტექსტ X-ი element blank-ი ანუ აქსის X ხერხის ტექსტს. ხო და მთავარი კიდევ ანუ შეგვიძლია თვითონ ფერები ყველა კატეგორიას ფერი მივუწოდოთ ტრენდი კონკრეტული რაღაც ფერი მივუწოდოთ. ფერებისთვის არსებობს ბევრი სხვადასხვა საიტი, მაგალითად ერთ-ერთი საიტი არის Codeviewer, სადაც შეგვიძლია ფერები არჩევთ კატეგორიების მიხედვით ან უბრალოდ არჩევითი მეთოდით და უცნობ განუსაზღვროთ თან ფენების რაოდენობა, რამდენი ფენა გაქვთ ან რამდენი კატეგორია გაქვთ და მას მიხედვით შემთხვევაზეც ანუ სხვადასხვა პარამეტრას სხვადასხვა ფერს აქვს მიხედვით კოდები არჩევით შეგვიძლია ნორმალ კოდში წინდეთ და ამ
შეგიძლიათ განსაზღვროთ კონკრეტულ ფაქტებს ასეული ქერი. ამ შემთხვევაში გამოყენებული მოქვს ეს საიტი და კონკრეტული ფერები მოქვს მიღებული კატეგორიებისთვის. მაგრამ ამისთვის დამოუწყდა რომ თვითონ ეს კალენდარი შემოვიტანა. ახლა განსაზღვრეთ ფერები. ანუ ეს ხდება scale color minimum-ის საშუალებით. და აქ ფერებში უნდა მივითითოთ ეს კატეგორიები. რაც ან ჩვენ ფერები გვაქვს მიჭებული სახეობებისთვის. აი, ზემოთ ყოველთვის გამოსაზღვრეთ, რომ სახეობებს მიანიჭოთ სხვადასხვა ფერი. ავტომატურად ეს scale color minimal გვიგოს, რომ ამ კატეგორიისთვის მიანიჭებს ფერებს, მაგრამ უნდა მივითითოთ ამ კატეგორიაში არსებული სხვადასხვა ამ სხვადასხვა არსებული სხვადასხვა კატეგორიები. და თითო კატეგორიას რაფერი მოიწოს. მაგალითად, მეობა არის უდრის და შემდგომ უკვე უნდა ჩავწეროთ კონკრეტული კოდი. ამ კოდსაც ფრჩხილების მეშვეობით ვწერთ. შემდეგი სახეობა უნდა მივითითოთ, მაგალითად, მეწოლობა. ასევე შეგვიძლიათ სხვა გრადაცია მივცეთ ფერების. როგორც ამ შემთხვევაში თითოეულ კატეგორიას თითოეულ კამოს ფერები მივიწევთ. ხო, ანუ ეს ნაწილი, scale color minimum ნაწილი არის ამ ფერების ან სახეობების ცვლადისთვის განკუთვნილი, ანუ ამ რახან სახეობების ცვლადს მივანიჭეთ ფერი. ამ შემთხვევაში ყველა ეს პარამეტრი შეცვლის ლეგენდაზე შეცვლის ამ სახეობების კატეგორიის დასათავებას ფერს და ასე შემდეგ. შეგვიძლია დავარქვათ კონკრეტული სახეობის ლეგენდაზე breaks საჭირო არის იმისთვის, რომ ის თანმიმდევრობა ან დაიცვას თანმიმდევრობა და ეს სათაურები, რაც ლეგენდაზე სახელწოდებები, კატეგორიების სახელწოდებები, რაც ლეგენდაზე იქნება გამოტანილი, ამ თანმიმდევრობით გამოიტანოს და არა რაღაც შემთხვევით თავისი არჩეული თანმიმდევრობა. ან ჩვენ თვითონ შეგვიძლია განსაზღვროთ ლეგენდაზე ეს კატეგორიები რა თანმიმდევრობით იყოს დატანილი. ამისთვის ვიყანოთ ამ breaks და შემდგომ უკვე ვიყოთ ფუნქციას. see
პირდება იმისთვის, რომ ეს არის ანუ ერთი კატეგორია არა, კატეგორიების სია არის და ამ სიგრაფში გაერთიანებული არის ყველა. აა შემდეგ უკვე ქართული სახელწოდებების სახელწოდებები შეგვიძლია. და ახლა შეგვიძლია ასევე შევცვალოთ ანუ ეს scale ფუნქციით, ანუ scale color, scale shape და scale size ფუნქციებით ვანიჭებთ ანუ ყველა პარამეტრს, რაც ლეგენდაზე უნდა გამოჩნდეს, ვუწვით ფორმას. ანუ ამისთვის გვჭირდება ეს scale ფუნქციები. ფორმით არის წელი განსასკული და scale size დავტოვებ, ანუ ვუწყობთ არაფერს, იმიტომ რომ არ გინდა გამოიტანოს ლეგენდაზე element length-ი რომ ამ ლეგენდაზე საერთოდ არ გამოიტანს ზომასთან დაკავშირებულ სვადეს პირობით აღნიშნავს და გაითქვის წარხლის ამ სიმბოლოს ლეგენდიდან. მიზანი იყო რომ არ გამოჩენილიყო ბოძზე
ინფორმაცია მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობის შესახებ. Და ასევე სახეობების სხვადასხვა ფერის ფოქს წარმოდგენილი და წერის სხვადასხვა ფორმის ფოქს წარმოდგენილი, ამ შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა ფორმის წის წარმოჩენა არც იყოს ეჭირა, იმიტომ რომ მისადაც სახეობების ან სპეციფიკ კრიტები სახეობების ინფორმაცია წარმოდგენილი, მაგრამ ზოგჯერ ვიზუალიზაციისთვის უფრო ეფექტურია ეს და ახსნათ უფრო ეფექტური არის. მოკლედ ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეგვიძლია მონაცემები გამოსახოთ ვიზუალურად, ისეთ მერად, რომ არ მხოლოდ ორი სხვადასხვა გამოვიყენოთ ამისთვის, არამედ სხვადასხვა სხვადასხვა გამოვიყენოთ და ერთ გრაფიკზე სხვადასხვა ინფორმაცია, მრავალი ინფორმაცია ვაწყოთ და არ მხოლოდ რაღაც უბიტეს კავშირი იქ და იქ ესე განსხვავებულ ინფორმაციას შორის. მოკლედ იმედია საინტერესო იყო და გასაგები იყო, შეიძლება რაღაც ონლაინ რეჟიმში ჩატარებული ახლა, მაგრამ თქვენ თვითონ რომ ჩაუჭდებით და თქვენ თვითონ უკვე თქვენს რეალურ მონაცემზე რო იმუშაოთ და რაღაც კონკრეტული მიზანი გეხმობათ, რისი გაკეთებას გეხმობათ, საყოველთაო.
და მოძება შეგვიძლია ყოველი ერორის გამოსწორება და ნახა რა არის პრობლემა და წარმატებას გასურვებს კი და განინტერესებს ეხა მე მგონი პირდაპირ გავაგრძელებ მე ალბათ, რადგან 2 საათია. მარიამ, ალბათ ესე ჯობია, ხო? კი, გავაგრძელ. თუ გინდა 3 წუთი დავისვენოთ და არ გავიდეთ, თქოს მე მგონი თორე შეიძლება ლინკმა აღარ იმშოს. მადლობა ყურადღებისთვის.